ეთერში ამერიკის ხმა თქვენ უყურებთ ყოველკვირეულ გადაცემას ვაშინგტონი დღეს მეორმე შოლთან ერთად. სირიელი ლტოლვილები ამერიკაში ახალ ცხოვრებას იწყებენ. კომპიუტერული თამაშები და განათლება რა უნდა იცოდნენ მშობლებმა, როცა ბავშვებისთვის კომპიუტერულ თამაშს ყიდულობენ. ჰოლივუდის ახალი ფილმი, რომელიც მარსზე ადამიანის გადარჩენას ადვილად შესაძლებელ რეალობად წარმოაჩენს. 300,000-მდე ადამიანი დაიღუპა მას შემდეგ, რაც 4 წლის წინ სირიის სამოქალაქო ომი დაიწყო. დაახლოებით 4 მილიონი ადამიანი ლტოლვილი გახდა. მიუხედავად იმისა, რომ პრეზიდენტმა ობამამ 10,000-მდე სირიელი ლტოლვილის მიღება გადაწყვიტა, შეერთებულ შტატებში მხოლოდ 1,500 ადამიანი ჩამოვიდა. როგორია მათი ახალი ცხოვრება ამერიკაში? ამერიკის ხმა პენსილვანიის ქალაქ ლანკასტერში დასახლებულ ერთ-ერთ ოჯახს ესტუმრა. ორმოცდაათი წლის ფარჰანი გამყიდველი იყო. მისი მშვიდი საშუალო კლასის ცხოვრება ომმა გაანადგურა. ახლა ის მხოლოდ სიგარეტის ხელი დახვევისას იცინის. ჩემს ქვეყანაში ვითარება დღითიდღე უარესდებოდა. მსოფლიოს ნებისმიერ მხარეში წასვლას განვიხილავდი, სადაც კი მიიღებდნენ. კაეროს ლტოლვილთა სააგენტოს დახმარებით ფარჰანი, რომელმაც მისი გვარის დასახელებისგან თავი შეიკავა, ლანკასტერში 4 თვის წინ ჩამოვიდა და ახალი ცხოვრება დაიწყო. ახლა ბევრი რამის ცოდნა გვჭირდება. უნდა ვიცოდეთ ადგილობრივი კანონები, აქაურობას უნდა გავეცნოთ. ვისწავლოთ, თუ როგორ უნდა ვაკეთოთ საქმე ამერიკაში. ეს ყველაფერი ჩემთვის ახალია. ორგანიზაცია ეკლესიის მსოფლიო სერვისები ფარჰანს გადასახლებაში დაეხმარა. ორგანიზაციის ლანკასტერის ოფისში 23 ადამიანი მუშაობს. ის ლტოლვილებს საცხოვრებლის შეცვლაში, დასაქმებასა და მიგრაციაში ეხმარება. ამირ ალფაიადი ლტოლვილების დასახლებაზე მუშაობს. ჩვენ მათ აეროპორტში ვხვდებით, მიგვყავს მათთვის გამოყოფილ სახლებში. ვრწმუნდებით, რომ სამედიცინო საჭიროებები არ აქვთ და რომ კომფორტულად გრძნობენ თავს მათ ახალ სახლებში. მეორე დღეს მათ ვსტუმრობთ ვეხმარებით საბუთების მოგროვებაში და ყველა იმ სერვისის მიღებაში, რაც მათ ეკუთვნით. ახლა ფარჰანი საწარმოში მუშაობს. ის 4 საათიდან შუაღამემდე ხელსაწყოებს ასუფთავებს. ფარჰანი მუსლიმია, მაგრამ მიაჩნია, რომ არაფერია ცუდი ქრისტიანული ორგანიზაციისგან დახმარების მიღებაში. რელიგიის მიუხედავად ჩვენ ადამიანები ვართ. ეს ჰუმანიტარული საკითხია. ადამიანებიც, როგორც ადამიანებს გვეხმარებიან. ამერიკაში 1 წლის გატარების შემდეგ ლტოლვილებმა მუდმივ საცხოვრებელზე, ეგრეთ წოდებულ მწვანე ბარაძე უნდა შეიტანონ განაცხადი. მაგრამ ფარჰანს იმედი აქვს, რომ ერთ დღესაც, როცა ომი დამთავრდება, მას სირიაში დაბრუნება შეეძლება. ის ასევე იმედოვნებს, რომ დახმარების მიღებას უფრო მეტი ლტოლვილი შეძლებს. ნანა საჯაია, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. უკანასკნელი გამოკითხვების შედეგების თანახმად, უკრაინელები საკუთარი მთავრობის საქმიანობას კრიტიკულად აფასებენ. გამოკითხვა მაჩვენა, რომ სასამართლო რეფორმის მიმდინარეობის ტემპით და კორუფციის დასაძლევად მიმართული ძალისხმევით გამოკითხულთა უმრავლესობა უკმაყოფილოა. გამოკითხვა ვაშინგტონში დაფუძნებულმა საარჩევნო სისტემების საერთაშორისო ფონდმა სექტემბერში მოახდინა. 1994 წლიდან ეს ფონდი უკრაინაში გამოკითხვებს მუდმივად ატარებდა. გამოკითხვამ აღმოაჩინა, რომ გამოკითხულთა მხოლოდ 7% გრძნობს, რომ კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლა რაიმე შედეგს იძლეოდა და მხოლოდ 6% გრძნობს, რომ იურიდიულ და სამართალდამცავ სფეროში გატარებული რეფორმები წარმატებული იყო. ხალხი არ ფიქრობს, რომ მაიდანზე დაპირებული რეფორმები შესრულდა. უკრაინელები მესამე მაიდნისთვის მზად არ არიან, ამბობს რაკეშ შარმა და გულისხმობს მასობრივი დემონსტრაციების ტალღებს, რომელიც 2004 წელს დაიწყო. ყველაზე ბოლო პროტესტმა ვიქტორ იანუკოვიჩის ქვეყნის პრორუსი პრეზიდენტის გაძევება გამოიწვია. ხალხის უმრავლესობა, თითქმის 70%, ამბობს, რომ მაიდანის სულისკვეთების აღსრულება მხოლოდ ისეთი ახალი ხელისუფლების პირობებში იქნება შესაძლებელი, რომელიც უკრაინის სტატუს ქოსთან მჭიდროდ არ არის მიბმული. ვეინ მერი ამერიკის საგარეო პოლიტიკის საბჭოდან გაფრთხილებას გამოთქვამს, რომ მთავრობა თუ რეფორმებს ვერ გაატარებს, უკრაინელებმა შესაძლოა შეიცვალონ შეხედულება იმასთან დაკავშირებით, თუ მათი ქვეყანა რომელი მიმართულებით უნდა წავიდეს. თუ უკრაინელი ხალხი აღმოაჩენს, რომ საკუთარი პოლიტიკოსების ახალი თაობით საფუძვლიანად არის გაწმილებული და ევროპასთან დაკავშირებული მოლოდინებიც თუ გაუცხრდებათ, არავინ უნდა მოელოდეს, რომ მეორე მაიდნის შედეგების შეცვლა შეუძლებელია. ბოლო გამოკითხვა ქვეყნის ყველა ნაწილში ჩატარდა, ყირიმის გარდა, რომლის ანექსიაც რუსეთმა გასულ წელს მოახდინა, და აღმოსავლეთ უკრაინის ზოგიერთ ნაწილში, რომელიც სეპარატისტების კონტროლქვეშაა. გიამელიქიშვილი, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. მოძრაობა შავკანიანების სიცოცხლე ღირებულია პოლიციის ძალადობის წინააღმდეგ
ბრძოლას აგრძელებს და სისხლის სამართლის სასამართლო სტრუქტურების რეფორმას ითხოვს. მოძრაობა ძირითადად ჩავკანიანი ახალგაზრდებისგან შედგება და ის საზოგადოებრივი აზრის ჩამოყალიბებით პოლიტიკოსებზე ზეწოლის მოხდენას ცდილობს. ეს ხმა მთელს ამერიკაში ისმის. უამრავი უჭერს მხარს მოძრაობას შავკანიანთა სიცოცხლეც ღირებულია. მოძრაობა 2014 წელს მას შემდეგ ჩაისახა, რაც მომხდარი ინციდენტების ეს პოლიციელმა არაერთი შავკანიანი იმსხვერპლა. აქტივისტებს შავკანიანი ამერიკელების წინააღმდეგ პოლიციელთა სისასტიკე და დისკრიმინაცია აღელვებთ. მნიშვნელოვანია, რომ ყველა ჩვენთაგანი გავერთიანდეთ და ასეთი პრაქტიკა დავასრულოთ. სოციალური ქსელებითა და ქუჩის დემონსტრაციებით მოძრაობა მხარდაჭერა უკვე მოიპოვა. ეს საკითხი სამართლებრივი სისტემის მაღალ დონეზე უნდა დარეგულირდეს. პოლიციელი უნდა გვიცავდეს და არა პირიქით. პოლიტიკურ მოძრაობას არაერთი ფილიალი აქვს. თუმცა მოხდა საპრეზიდენტო კანდიდატ ბერნი სანდერსის გაოცებაც, როცა ის რამდენიმე მონაწილეს სიეტლში გადაეყარა. ბერნისთვის ვაპირებდი მეთქვა, თუ რამდენად რასისტულია სიეტლი, მაგრამ თქვენ ეს უკვე გააკეთეთ. სკეპტიკოსებს ჯერათ, რომ პოლიტიკოსები საკმარისად არეაგირებენ. არაერთი ახალგაზრდა პოლიციის სისასტიკეს ემსხვერპლა. ფიქრობ, ყველა აღიარებს ამის მნიშვნელობას, მაგრამ საკმარისი არ კეთდება. მოძრაობა დაპირისპირების წაქესებაში დაადანაშაულეს კიდეც მას შემდეგ, რაც ჰიუსტონში პოლიციელი შავკანიანმა ლინჩის წესით მოკლა. ვიტყვით, რომ ვინმეს სიცოცხლე უფრო მნიშვნელოვანია, ყველა ადამიანი ღირებულია. ეს ადამიანი განსხვავებულ პოზიციაზეა. როცა შავკანიანების სიცოცხლეს ვიცავთ, ამით არავის ვაკნინებთ, არამედ გონია, რომ შავკანიანი მოსახლეობა უნდა გადარჩეს, რათა ყველა სხვას ამის ღირებულება შევაგნებინოთ. ყველა სიცოცხლე მნიშვნელოვანია, როცა დანაშაულის მსხვერპლი ხარ, არაფერ შუაშია შენი კანისფერი. ყველაფერთან ერთად მოძრაობა შავკანიანთა სიცოცხლეს ღირებულია დიდ როლს ასრულებს სისხლის სამართლის პროცესის რეფორმის და მოხალისეთა ახალი თაობის აღზრდის საქმეში. ანა კალანდაძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. ამერიკასა და წყნარი ოკეანის აუზის 11 ქვეყანას შორის თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებაზე მუშაობა 2008 წელს დაიწყო. ამ ეტაპზე ხელშეკრულების ძალაში შესვლისთვის თითოეული ქვეყნის პარლამენტის მიერ მისი რატიფიცირებაა საჭირო. თუ ხელშეკრულება დამტკიცდა, ის გლობალური ეკონომიკის 40% გააერთიანებს. უკანასკნელ პერიოდში ხელშეკრულება სადაო გახდა იმის გამო, რომ მან შესაძლოა ამერიკაში სამუშაო ადგილების რაოდენობა შეამცირდეს. ტეხაში სავაჭრო ხელშეკრულების მიმართ დამოკიდებულება უარყოფითია. ეს ამერიკასა და აზიის ქვეყნებს შორის დადებული შეთანხმებაა, რომელიც ტეხასის პროფკავშირების აზრით ქვეყანაში სამუშაო ადგილებს და ხელფასებს შეამცირებს. კრიტიკის საგანი მხოლოდ ეს არ არის. ივნისში კონგრესმა გადაწყვეტილება დაამტკიცა, რომელიც შეთანხმების ტექსტის შესწორების შესაძლებლობას გამორიცხავს. კონგრესს მხოლოდ მისი მიღება ან მასზე უარის თქმა შეეძლება, ხოლო ქვეყნებს შორის არსებულ დავას კი სამკაციანი ჯგუფი გადაწყვეტს. ნიუ-იორკის ბიზნეს სკოლის პროფესორი და წარსულში კომპანია IBM-ის წარმომადგენელი რალფ გომერი ამბობს: უკვე 30 წელია მსგავს შეთანხმებებს ვდებთ და ყოველი მათგანი წინამორბედზე უარესია. არ არის საჭირო იმის გათვლა, თუ რა შედეგს მოუტანს ეს შეთანხმება ამერიკას. საკმარისია წარსულს გადავხედოთ და ვნახავთ, რომ ამერიკაში მრეწველობა, მისთვის საჭირო ტექნოლოგია და მუშახელი თითქმის გაქრა. დიდი ბიზნესებისა და საერთაშორისო კორპორაციებისთვის ვითარება სხვაგვარად ჩანს. მათთვის ეს ახალი ბაზრების განვითარების, შემოსავლებისა და აქციების ღირებულების გაზრდის საშუალება. პიტერ კარდილო ორგანიზაცია როკოლ გლობალსის ბაზრის ანალიტიკოსია. ის ამბობს, რომ ხელშეკრულება ამერიკაში დასაქმების მდგომარეობას გაუმჯობესებს. ისევ როგორც ყველა სხვა ხელშეკრულებას, ამასაც აქვს დადებითი და უარყოფითი მხარეები. არიან ადამიანები, რომლებიც ფიქრობენ, რომ ეს შეთანხმება ამერიკულ სამუშაო ადგილებს საზღვარ
გარეთ გაგზავნის. სხვები კი პირიქით მიიჩნევენ, რომ ის ქვეყნის ეკონომიკას გააუმჯობესებს. მე სადღაც შუაში ვარ. ოლ-სტრიტის ერთ-ერთი კომპანიის Empire Executionის პრეზიდენტი პიტერ კოსტა ამბობს, რომ ამერიკა როგორც ყოველთვის ხელშეკრულებით წამგებიან პოზიციაშია. I think it favors ხელშეკრულება შედარებით მცირე ზომის სავაჭრო პარტნიორებს უდავოდ ხელს უწყობს, მაგრამ ჩემი აზრით ამერიკამ ახლაც ისეთ კონტრაქტს მოაწერა ხელი, რომელსაც მისთვის დადებითი ბევრი არაფერი მოაქვს. მისი რატიფიცირება ალბათ გართულდება, მაგრამ საბოლოო ჯამში კონგრესი მას მაინც დაამტკიცებს. წყნარი ოკეანის ქვეყნების თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების სრული ტექსტი რამდენიმე კვირაში გამოქვეყნდება. კონგრესის გადაწყვეტილებით, ტექსტის გამოქვეყნებიდან 60 დღეში პრეზიდენტს კანონპროექტის დამტკიცების საშუალება ექნება. ახალი კვლევის თანახმად, რაც უფრო მეტ დროს ხარჯავს ბავშვი კომპიუტერულ თამაშებზე, მით უფრო დაბალია მისი აკადემიური მოსწრება. როგორ მივიდა ბრიტანეთის ბავშვთა ეროვნულ ბიურო ამ დასკვნამდე? კარგი კომპიუტერული გამოცდილება აუცილებელია დღევანდელობისთვის და კომპიუტერზე თამაში ბავშვებს ამაში ეხმარება, თუ ამას გადაჭარბებით არ გააკეთებენ. ბრიტანეთში ორწლიანი დაკვირვების თანახმად 600 ბავშვიდან, ისინი ვინც ერთხელ თამაშობდნენ კვირაში, გამოცდებზე უკეთესი შედეგი ჰქონდათ, ვიდრე მათ, ვინც ორჯერ და მეტჯერ თამაშობდნენ დღეში. Социальные медиа с დიდი გავლენა ბავშვებზე, იმიტომ არ ხონია, რომ ეს მათი ცხოვრების ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია, მათი კომუნიკაციის წყაროა, ასე ამყარებენ კავშირს მეგობრებთან. მშობლებს უზნელდებათ ბავშვების მოშორება კომპიუტერული თამაშებისგან. ზოგიერთი დახმარებას ითხოვს კომპიუტერზე დამოკიდებული მოზარდებისთვის. ამ კვლევაში დამოკიდებულება არ არის ნაჩვენები, მაგრამ კომპიუტერული თამაშები ბავშვებს ღამეს ათენებინებს, რაც მათ გადაღლილს და სკოლისთვის მომდევნო დღეს შედარებით უუნაროს ხდის. ლონდონის ერთ-ერთი კომპიუტერული თამაშების მაღაზიის მფლობელის თქმით, დიდი განსხვავებაა ძველ და ახალ თამაშებს შორის. The ability to make games like a lot more bigger, a lot more detailed, a lot more intricate is დღეს შესაძლებელია თამაში ბევრად უფრო დეტალური, მეტად რთული იყოს. მათი ყურადღება თამაშის მიმართ იზრდება და სხვადასხვა ეტაპზე გადასასვლელად ხანგრძლივდება. ძველი თამაშები კი უფრო ხელის და თვალის ისწრაფეზეა, დროზე და მათ რეაქციაზე და არა ფანტაზიაზე დამყარებული. კომპიუტერული თამაშების ინდუსტრიას დიდი ხნის წინ აქვს დასაბუთებული, რომ თამაშები დამოკიდებულებას არ იწვევს, მაგრამ ახალი კვლევის მიხედვით საჭიროა შესწავლილი იქნას დამოკიდებულება კომპიუტერული თამაშების მიმართ და ის თუ როგორ მოქმედებს ის ბავშვების ყოველდღიურ ცხოვრებაზე. ჰოლივუდის ცნობილმა რეჟისორმა რიდლი სკოტმა ახალი ფილმი „მარსელი“ ამერიკული ბესტსელერის მიხედვით გადაიღო. როგორ შეიძლება მარსის უმკაცრეს პირობებში ადამიანი მინიმალური საშუალებებით გადარჩეს? ჩვენი სიუჟეტი დეტალებით. დილის 5-ის ნახევარზე სატელიტებმა მარსზე ჩვენი მისიის სადგურისკენ მომავალი შტორმი დააფიქსირეს. გრიგალი უკიდურესად გაძლიერდა. მისიის შეწყვეტის გარდა სხვა არჩევანი არ გვქონდა. მაგრამ ევაკუაციის დროს ასტრონავტი მარკ ვატნი დაიღუპა. ოღონდ მარკ ვატნი გადარჩა. This will come as quite a shock to me. ეს ჩემს ეკიპაჟს და ნასას შოკში ჩააგდებს. თელ სამყაროსაც. But I'm still alive. მაგრამ ეჯერ ცოცხალი ვარ. Surprise. Სიურპრიზი. მარკი მარსზე მარტო აღმოჩნდა და წითელ პლანეტაზე არსებობისთვის ბრძოლას იწყებს. ასტრონავტის გადარჩენას, რომელსაც სულ 31 დღის საარსებო მარაგი აქვს, მოგვიანებით ნასაც ცდილობს. მარკის როლს მეტ დეიმონი თამაშობს. Here's the rub. It's going to be 4 years for another mission. ნასას შემდეგ მისიას შემავდა მოსახლეობად 4 წელი დაშირდება. ესე იგი, წყალი უნდა ვიშოვო, რომ ამ უკაცრიელ პლანეტაზე, სადაც არაფერი ხარობს, საზრდოდ რამე მოვიყვანო და თავი გავიტანო, მაგრამ თუ მანამდე ნასას როგორმე ხმა ვერ მივაწვდინე, ამ ყველაფერს აზრი ეკარგება. ბადნი ნასასთან კონტაქტის დამყარებას შეძლებს. ახლა მან სასმელ წყალზე და საკვებზე უნდა იზრუნოს. Luckily. ბედოთ ბოტანიკოსი ვარ. მოდი გავიანგარიშოთ. რეჟისორი რიდლი სკოტი ამბობს, რომ ფილმი სამეცნიერო სიზუსტისადმი ერთგული რჩება. ფაქტებთან მაქსიმალურად ახლოს ვართ, იმდენად, რომ თავი გამოწვევა რეალობა იყო და არა ფანტაზია. ფილმში არაფერია ისეთი, რაც ფიზიკურად შეუძლებელი, ან რაც მარსზე უკვე არ არის. პოსტმოდერნული რობინზონ კრუზოც გადარჩენისთვის საკუთარ გამჭრიახობას და მოხერხებას იყენებს. გარანტიას გაძლევ, რომ კოსმოსში რაღაც მომენტში ყველაფერი ერთდროულად გეღალატებს.
ფიქრობ რომ მორჩა, ეს ჩემი დასასრულია. ან უნდა შეეგუო ამ რეალობას, ან საქმეს მიხედო. გადამღები ჯგუფი კონსულტაციებს ნასაში პლანეტების დივიზიის დირექტორ ჯიმ გრინთან გადიოდა. ის ამბობს, რომ ამგვარი ფილმების წყალობით ადამიანი ვარსკვლავების ყურებას აგრძელებს. ადამიანი მარს დაახლოებით 2030 წლის შემდეგ რამდენიმე ეტაპად ეწვევა. პრეზიდენტის სურვილია ფეხი პლანეტაზე 2040-50-იან წლებში დავდგათ. სწორედ ჯიმ გრინმა გვაუწყა ახლახან, რომ მეცნიერებმა მარსზე წყალი თხევადი სახით იპოვეს. მისი თქმით, მარკ ვატნის ამბის მსგავსად, კოსმოსის შესწავლა და იქ ადამიანის გადარჩენა ჩვენს გენეტიკაშია ჩადებული. მაია ქვარცხავა, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. შობა ახალწლამდე ჯერ სამი თვეა დარჩენილი, თუმცა სათამაშოების მწარმოებლები დიდი ხანია სადღესასწაულოდ ემზადებიან. უამრავ სიახლესთან ერთად მომხმარებელს რამდენიმე კლასიკური ნაწარმის განახლებული ვარიანტი დახვდება. ისინი ცეკვავენ, კოსმოსიდან შემოგორდებიან, ცხენსაც შემოახტებიან, ტრასაზე ერთმანეთს ეჯიბრებიან და ფრენენ კიდეც. ეს მხოლოდ რამდენიმეა იმ სათამაშოებს შორის, რომლებიც სპეციალისტების აზრით წლევანდელი საშობაო სეზონის ფავორიტი იქნება. ჯიმ სილვერი ამ დარგის ანალიტიკოსია. სათამაშოებს თვალს მათი შექმნის მომენტიდან მაღაზიის დახლამდე ვადევნებთ. თითოეულ მათგანს ვცდით, ვიღებთ 5-დან 8 მოწმებს, თუ რამდენად იულია მათი აწყობა, შემდეგ ვთამაშობთ. გვაინტერესებს მართლაც ისეთია, როგორც ეტიკეტით გვპირდება თუ არა. ხშირად სათამაშო ჩანაფიქრზე უკეთესია, ამ პირიქით მოლოდინს არ ამართლებს. ბაზრის ლიდერი სავარაუდოდ ვარსკვლავური ომების ახალი სერიის მიხედვით შექმნილი სათამაშოების ხაზი იქნება. ფილმი საშობაოდ გამოდის და ექსპერტების ანგარიშით მოგება მილიარდ დოლარს გადააჭარბებს. ერთ-ერთ ყველაზე დიდ წარმატებას რობოტს BBD დროიდს უწინასწარმეტყველებენ. სათამაშო დისტანციურად იმართება. აქამდე მსგავსი არაფერი გვინახავს. თავი მოძრაობს, მაგრამ ის მგორავის სფეროს ზემოთ მაინც სტაციონარულად რჩება. საინტერესო ველოსიაა რობოტებში. ჯიმ სილვერი ფიქრობს, რომ სათამაშოების მხრივ ეს წელიწადი გამორჩეულად წარმატებული იქნება. ვარსკვლავური ომების გარდა მომხმარებელში დრონების პოპულარობაც თანდათან იზრდება. მათი გამოყენება შენობაშიც შეიძლება და მის გარეთაც, მაგრამ არა კომერციული ხაზით. ხელიდან გვტაცებენ, უფროსი 18-დან 34 წლამდე ადამიანებიც კი ყიდულობენ. უამრავი ენთუზიასტი გვეხმაურება. აქვეა სნუპიც პოპულარული მულტფილმის გმირი, რომლის მწარმოებლები თოჯინის ახალ ვერსიას გვთავაზობენ. სნუპის ცეკვა შეეძლება. ჰანაგაის თავისი პარტნიორი ძალიან მოსწონს. მთელი დილა ერთად ცეკვავდით. ვფიქრობ, ის ბავშვებს ძალიან შეუყვარდება. ბარბის ბოლო წლები არც ისე წარმატებული ჰქონდა. კომპანია მდგომარეობის გამოსწორებას მოჯირითე თოჯინით ცდილობს და იმედი აქვს, რომ ის გოგონებს შორის პოპულარული გახდება. გოგონები აღფრთოვანდებიან, რადგან ბარბიც უყვარდა ცხენებიც. მათთან თამაში ნამდვილად გაერთობიან და კარგ დროს გაატარებენ. სათამაშოების გაყიდვის სეზონი პიკს როგორც წესი საშობაოდ აღწევს. ექსპერტები ინდუსტრიას მილიარდობით დოლარის მოგებას უწინასწარმეტყველებენ. სათამაშოების გამოფენას კი ნაძვის ხის ქვეშ აწყობილი ტრადიციული მატარებელი ასრულებს, რომელიც შეიძლება დიდი გაფორმებით არ გამოირჩეოდეს, მაგრამ მაინც თითქმის ყველა ასაკის ბავშვს ძალიან უყვარს. მაია ქვარცხავა, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. თქვენ უყურებდით ამერიკის ხმის გადაცემას ვაშინგტონი დღეს. მომოალგვერასაც ჩამოგვერთით აქ, საზოგადოებრივი მაუწყებლის პირველ არხზე. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და ამერიკის ხმის გუნდის სახელით წარმატებულ კვირას გისურვებთ.